მოგესალმებით, ეთერშია მოამბეთ 18 საათზე გამოშვებაში თქვენ ნახავთ. პორნოგრაფიული მასალის შექმნაში ჩართული არასრულწლოვანი გოგონები შინაგან საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობის ბრალდებით 11 პირი დააკავა. რა პრინციპებზე დაყრდნობით უნდა შემუშავდეს 2020 წლის ბიუჯეტი, პრემიერის დავალება და მინისტრების პოზიცია. NDI-ის საზოგადოებრივი აზრის კვლევის პოლიტიკურ ნაწილს აქვეყნებს, როგორ ეხმაურება შედეგებს პოლიტიკური სპექტრი. თბილისში არასრულწლოვანი გოგონების მონაწილეობით პორნოგრაფიული მასალა მზადდებოდა. ინფორმაცია ამის შესახებ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა. დაკავებულია 11 პირი, მათ შორის ამ არასრულწლოვანი გოგონების მშობლები და ნათესავები. ორი ბრალდებული უცხოელია, ერთი შეერთებული შტატების, მეორე კი ავსტრალიის მოქალაქე. საერთაშორისო საპოლიციო ოპერაციის შედეგად გამოვლენილი ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს 17-დან 20 წლამდე უვადო პატიმრობა ემუქრებათ. პორნოგრაფიული მასალის გადაღებაში ჩართული არასრულწლოვანი გოგონების ასაკი 8-დან 14 წლამდეა. გამოძიების ცნობით სულ საუბარია 10-მდე ბავშვზე. გადაღება კი მათი მშობლების ნებართვით ხდებოდა, რაშიც ისინი გასამჟღელოს სახით 500-დან 3000 ლარამდე თანხას იღებდნენ. ჩატარდა ჩხრეკა კონსპირაციულ ფოტოსალონებში, ამოღებულია გადაღებისთვის აუცილებელი ძვირადღირებული კამერები, განათების სისტემები, სხვადასხვა ინვენტარი და კომპიუტერული ტექნიკა, ასევე ბავშვების მონაწილეობით გადაღებული პორნოგრაფიული ფოტო და ვიდეო მასალა. სექსუალურ ექსპლუატაციაში ჩაბმულ ბავშვებთან ახლა ფსიქოლოგები მუშაობენ. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებულ ამერიკის შეერთებული შტატების და ავსტრალიის მოქალაქეებს თბილისში ნაქირავე ბინებში კონსპირაციულად მოწყობილი ჰქონდათ ფოტოსალონები და უცხოეთში რეალიზაციის მიზნით არასრულწლოვნების გამოსახულების შემცველ პორნოგრაფიულ ნაწარმოებებს ამზადებდნენ. დანაშაულის ორგანიზატორებს უკანონო საქმიანობაში 8-დან 14 წლამდე ასაკის არასრულწლოვანი გოგონების მშობლები და ახლობლები ეხმარებოდნენ. კერძოდ, ისინი აიძულებდნენ არასრულწლოვნებს მონაწილეობა მიეღოთ პორნოგრაფიულ ნაწარმოებში და ამის სანაცვლოდ ორგანიზატორებისგან 500-დან 3000 ლარამდე თანხას იღებდნენ. ასევე ამოღებულია კომპიუტერულ ტექნიკაში, დისკებსა და ფოტოაპარატებში მოთავსებული მეხსიერების ბარათებზე არსებული არასრულწლოვანთა პორნოგრაფიული ფოტო და ვიდეო მასალა. მოცემული გამოძიება არის ავსტრალიის ფედერალური პოლიციის თანამშრომლობის მაგალითი საერთაშორისო პარტნიორებთან, მათ შორის ქართულ და ამერიკელ სამართალდამცავებთან. აღნიშნული სინდიკატის გაუნებელყოფას ექნება მნიშვნელოვანი ეფექტი როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო დონეზე. მოცემული გამოძიება არის საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობის თვალსაჩინო მაგალითი, რათა დაცული იქნენ ბავშვები ჩვენს საზოგადოებაში. არასრულწლოვნების მონაწილეობით პორნოგრაფიული მასალის დამზადების ბრალდებით დაკავებული 11 პირიდან ნაწილს ბრალი უკვე ოფიციალურად წარედგინა. სამართალდამცავებმა ისინი მოსამართლის განჩინების საფუძველზე დააკავეს. ბრალის წარდგენის პროცედურა სავარაუდოდ დღეს დასრულდება და უკვე ხვალ სასამართლო მათთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხს განიხილავს. დაკავებულები პოლიციის მთავარი სამმართველოს დროებითი მოთავსების იზოლატორში იმყოფებიან. დააფიქსირა თუ არა მედიასთან საკუთარი პოზიცია რომელიმეს ადვოკატმა. ხათუნა გაგნიძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. ხათუნა გისმენთ. დიახ, სულ ცოტა ხნის წინ გახდა ჩვენთვის ცნობილი, რომ პოლიციის მთავარი სამმართველოდან დაკავებული 11 პირიდან 7 გადაიყვანეს თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადაც მათი აღკვეთის ღონისძიების თაობაზე სხდომა არის ჩანიშნული და რამდენიმე წუთში დაიწყება მსჯელობა. რაც შეეხება დანარჩენ დაკავებულებს, ჩვენი ინფორმაციით ისინი ამ დრომდე რჩებიან სამმართველოს შენობაში, სადაც მათთვის ბრალის ოფიციალური წარდგენა იგეგმება. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ერთ-ერთი დაკავებულის, უცხო ქვეყნის მოქალაქის, კერძოდ ავსტრალიელი მამაკაცის ადვოკატს, რომელიც ბრალდებულია სწორედ არასრულწლოვნების პორნოგრაფიული მასალების გადაღება, შეგროვება, გავრცელებასა და ტრეფიკინგში. მას იცავს საზოგადოებრივი დამცველის იურისტი, რომელმაც ჩვენ გითხრა, რომ მისი დაცვის ქვეშ ყოფის საქმეში ჩაერთო გუშინ, უკვე შეათანხმეს პოზიციები და ამ პოზიციის მიხედვით ბრალდებულ მამაკაცს არ სურს დეტალების გასაჯაროება, არც მისი პიროვნული მონაცემების და მით უმეტეს არც სისხლის სამართლის საქმის ირგვლივ. ადვოკატმა ჩვენ გითხრა მხოლოდ ის, რომ მისი დაცვის ქვეშ ყოფი ამ დროისათვის იყენებს დუმილის უფლებას, რაც ადვოკატის განმარტებითვე ნიშნავს იმას, რომ ის არ ეთანხმება წარდგენილ ბრალდებას. უცხო ქვეყნის მოქალაქის პოლ გრეგორი ლეხმანის ინტერესების დაცვა დამევალა
გუშინ შევხვდი ჩემი დაცვის ყოფს, გაუწია იურიდიული კონსულტაცია, საკმაოდ ხანგრძლივად ვისაუბრე. მისი მოთხოვნა იყო, რომ არანაირი ინფორმაცია საქმის ირგვლივ არ გამემჟღავნებინა, ამიტომ გეტყვით პოზიცია შეთანხმებული მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ბრალი წარდგენილი არ აქვს კონსულტაციის შემდეგ, ჩამოვყალიბდით იმ პოზიციაზე შევთანხმდით, რომ ჩემი დაცვის ყოფი გამოიყენებს კანონით მისთვის მინიჭებულ დუმილის უფლებას. ამ ეტაპზე დუმილის უფლება იყენებს, რაც ნიშნავს, რომ არ თანამშრომლობს გამოძიებას. მოგახსენებთ, რომ შესაბამისად არ აღიარებს. დუმილის უფლება ნიშნავს, რომ არ აღიარებს. რა თქმა უნდა, ბრალს არ ეთანხმება და ამიტომ იყენებს დუმილის უფლებას. ერთ-ერთი დაუდასტურებელი ინფორმაციით ავსტრალიის მოქალაქე, რომელიც დაკავებულია ამ სქემის ფარგლებში, ეწეოდა პედაგოგურ საქმიანობას ერთ-ერთ რეგიონში, კერძოდ ერთ-ერთ სოფელში და დაუდასტურებელი ინფორმაციით დაზარალებული მოზარდებიდან რამდენიმე სწორედ აღნიშნული სოფლიდან არის. ჩვენ ასევე გავარკვევთ ის მისამართები, სადაც გამოძიების ინფორმაციით ნაქირავებ კონსპირაციულ ბინებში მოწყობილი იყო ფოტოსალონები და ხდებოდა არასრულწლოვნებისთვის პორნოგრაფიული მასალების გადაღება. ორივე ბინა, რომელიც ჩვენ მოვიძიეთ, მდებარეობს თბილისის ცენტრში. ჩვენ ვესაუბრეთ ავსტრალიის მოქალაქის მეზობლებსაც, რომლებიც აცხადებენ, რომ დღემდე მათ წარმოდგენა არ ჰქონდათ იმ დანაშაულის შესახებ, რომელიც გამოძიების ინფორმაციით აღნიშნულ ნაქირავებ ბინაში ხდებოდა. შვიდი წყნარი კაცი იყო, არაფერი, არც ბავშვები გვინახავს აქ და არც არაფერი. სრულიად ნორმალური კაცის შთაბეჭდილება შევხვდა. მეტი არაფერი არ არის. ბავშვები ან არასრულწლოვანი? არა, გენაცვალა, მე არ მინახავს და შეიძლება რაღაცა იყოს. ხმაური არაფერი გაგიგია. არაფერი განსაკუთრებული მომდევნოთ. ან პოლიცია ხო არ დაგინახავთ? არა, მაინც არაფერი ტელევიზორიდან ჩართული და მომდევნოთ არა. რაც შეეხება დაზარალებულ 10 გოგონას, მათი უფლებების დაცვაში ჩაერთო ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური სამსახური. ჩვენ ვესაუბრეთ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელს, რომელმაც გვითხრა, რომ დაზარალებული გოგონები ამ დრომდე აქტიურად არიან ჩართული საგამოძიებო მოქმედებებში, მიმდინარეობს მათი გამოკითხვები, რასაც ესწრება სოციალური სამსახურის წარმომადგენელი და სწორედ ამ საგამოძიებო მოქმედებების დასრულების შემდეგ განისაზღვრება გეგმა თუ როგორი დახმარება უნდა გაეწიოთ მოზარდებს და ისიც გადაწყდება, მოხდება თუ არა მათი სპეციალიზებულ საცხოვრებლებში გადაყვანა. სახელმწიფო არასრულწლოვან ბავშვებს სთავაზობს, როგორც ბავშვის ოჯახიდან გამოყვანის შემთხვევაში ალტერნატიული მზრუნველობის ფორმებს, როგორც არის მინდობით ახსნა მცირე საოჯახო ტიპის სახლი, შესაძლებელია ისინი თავშესაფარში ტრაფიკინგის თავშესაფარში განთავსდნენ, შესაძლებელია მათ დაჭირდეს ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია, ფსიქოლოგის დახმარება, ფსიქოთერაპევტის ჩართულობა. შეიძლება შეთავაზოთ მათ სოციალური პროგრამები, რომელიც ამა თუ იმ ოჯახს შეიძლება სჭირდება, გააჩნია რა საჭიროება გამოუკეთება. პორნოგრაფიული მასალების შეგროვება, რეალიზაციის, ასევე ტრაფიკინგის საქმეზე ჯამში დაკავებულია, როგორც გვეკითხარი, 11 პირი, ნაწილის აღკვეთის ღონისძიებაზე მსჯელობა დღეს მოხდება, ნაწილის სხდომა კი სავარაუდოდ ხვალ ჩაინიშნება. გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 255 და 153 პრიმამუხლებით, რაც საშუალის ზომად 17-დან 20 წლამდე ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მადლობა ხათუნა. თბილისში არასრულწლოვნების მონაწილეობით პორნოგრაფიული მასალის გადაღება დამზადების საქმის დეტალებით ხათუნა გაგნიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. და დღის სხვა მთავარი თემების შესახებ ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმმა რამდენიმე დღით პერევის გადასასვლელი ჩაკეტა. დე-ფაქტო ხელისუფლების ცნობით პერევის ეგრეთ წოდებული სასაზღვრო გამშვები პუნქტი 18 სექტემბრის 20 საათიდან 22 სექტემბრის დილის 6 საათამდე დაიკეტება. გადაწყვეტილებას ცხინვალში 20 სექტემბერს ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს უკავშირებენ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით მდგომარეობა საგანგაშოა. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობა მძიმდება და იქნება ჰუმანიტარული კრიზისის პირობები. ვლადიმერ კონსტანტინიდი ამბობს, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან ხდება საერთაშორისო თანამეგობრობისა და პარტნიორების დეტალური და სასწრაფო ინფორმირება. საკითხი განსაკუთრებით მწვავე დაისმება ოქტომბრის დასაწყისში ჟენევის მოლაპარაკებების მორიგ რაუნდზე. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან არსებული ვითარება იქნება განხილვის მთავარი საკითხი ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტის დროსაც. ძალიან ამძიმებს ჩვენი მოქალაქეების ზოგადად საოკუპაციო ხასმიღმა მცხოვრები ადამიანების
მდგომარეობას არა მხოლოდ ლახავს მათ ძირითად უფლებებს და გადაადგილებას უზღუდავს, არამედ რეალურად ქმნის ადგილზე ჰუმანიტარული კრიზისის პირობებს, რაც ძალიან საგანგაშოა. პირველ რიგში მოხდეს საერთაშორისო თანამეგობრობის და ჩვენი პარტნიორების დროული და დეტალური ინფორმირება, მათი ასე ვთქვათ, კონსოლიდაცია. ვაპირებთ საკითხის ძალიან მკაცრად დაყენებას ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მორიგ რაუნდზე. 2020 წლის საქართველოს ბიუჯეტის პირველადი ვარიანტი პარლამენტს 1 ოქტომბერს უნდა გადაეგზავნოს. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პრიორიტეტებზე დღეს მინისტრებს დავალება მთავრობის მეთაურმა მისცა გიორგი გახარიამ მოწყების ხელმძღვანელებს ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება და მოქალაქეებზე მაქსიმალურად ორიენტირებული ბიუჯეტის შედგენა დაავალა. კონკრეტულად როგორი იქნება მომავალი წლის ბიუჯეტი და რა სახის პროექტები გაიწერება, მასში ამ ეტაპზე უცნობია. მინისტრები ამბობენ, რომ პრემიერის დავალება აუცილებლად შესრულდება, კონკრეტიკა კი უკვე პარლამენტისთვის გადასაგზავნ დოკუმენტში აისახება. 2020 წლის ბიუჯეტი პირველ რიგში უნდა იყოს ორიენტირებული მოქალაქეზე და რა თქმა უნდა აბსოლუტურად ყველამ უნდა გავითვალისწინოთ სახელმწიფო სოციალური პასუხისმგებლობა და ინფრასტრუქტურული ხარჯები, კაპიტალური ხარჯები ბიუჯეტში რა თქმა უნდა გაიზრდება. ესეც პირველ რიგში მიმართულია ჩვენი მოქალაქის მოხმარებაზე, ძირითად საბაზისო ინფრასტრუქტურის შექმნაზე. ყველამ უნდა გავითვალისწინოთ ბიუროკრატიული ხარჯების შემცირების პრინციპის შენარჩუნება, ესეც მკაცრად იქნება გაკონტროლებული. ჩვენ იმ სტრატეგიას, რომელიც დასახული იყო და რომელიც მოკლედ ორ სიტყვაში შეიძლება აღიწეროს როგორც ის მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტების გაგრძელება და განვითარება, რომელიც პრაქტიკულად თვისობრივ ცვლილებას შეიტანს ქართულ ეკონომიკაში. ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ერთის მხრივ უნდა იყოს მიმართული ადამიანზე. მარტივად რა ვთქვათ, ერთ-ერთი მაგალითი წყალმომარაგების პროექტები რეგიონებში, რომელიც ის საბაზისო ინფრასტრუქტურა, ან საგზაო, ან საბავშვო ბაღები, ან ამბულატორიები, ანუ ის თუნდაც მცირე ზომის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც უშუალოდ მოქალაქეზე არის ორიენტირებული. მთავარი აქცენტი 2020 წლის ბიუჯეტის არის გაზრდილი სოციალური პასუხისმგებლობა, სოციალური პროგრამები და ასევე ინფრასტრუქტურული პროგრამები, კაპიტალური დანახარჯები, კაპიტალური პროგრამები, განსაკუთრებით კრიტიკული სასიცოცხლოდ აუცილებელი ინფრასტრუქტურა. გავაგრძელებთ აწარმოე საქართველოში პროგრამის ფარგლებში მცირე და მიკრო მეწარმეობის წახალისებას. მომავალი წლის ბიუჯეტში ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების არ ჯერა ოპოზიციას ხელისუფლების ოპონენტების განცხადებით მსგავსი დავალებები მთავრობის მეთაურებს აქამდეც გაუწიათ, თუმცა ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების ნაცვლად პირიქით გაიზარდა. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ადგილი აქვს მოქალაქეების მოტყუების მცდელობას. განსხვავებული პოზიცია აქვს ქართულ ოცნებაში. მმართველი გუნდი პრემიერის მიერ დასახულ პრიორიტეტებს მიესალმება და მათი შესრულების აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას. ჩვენ გვახსოვს პრემიერ კვირიკაშვილის თუ არ ვცდები 4-პუნქტიანი გეგმა, სადაც ერთ-ერთი მთავარი გამოსავალი მძიმე ეკონომიკური კრიზისიდან, მათ შორის ლარის კურსის დასტაბილურებისთვის შემოთავაზებული იყო ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება და ამის სანაცვლოდ მივიღეთ გაზრდილი მხოლოდ სახელმწიფო ფონდის ჩინოვნიკებისთვის. უკვე მერამდენედ ხელისუფლება ცდილობს საზოგადოებას თვალში შეაყაროს ნაცარი და წარმოაჩინოს თითქოს აიმე ტიპის კამრების შემოჭერას ექნება ადგილი. არანაირი რესურსი არც კამრის შემოჭერის, არც ბიუჯეტის გაზრდის და ეკონომიკის გაძლიერების მის ხელისუფლებას არ გააჩნია. არ მგონია რომელიმე ჯანსაღმა პოლიტიკოსმა თქვას საწინააღმდეგო ამისი. რა თქმა უნდა, ბიუჯეტი უნდა იყოს ხალხზე ორიენტირებული და რა თქმა უნდა, ცალსახად, რაც უფრო ნაკლები იქნება ეს ბიუროკრატიული ხარჯები, მით მეტი იქნება შესაძლებლობა იმისა, რომ კონკრეტულ ადამიანებამდე მივიდეს კონკრეტული სიკეთეები. 10,000-ობით საჯარო მოხელეა, რომელიც თავდადებით მუშაობს დაბალ ხელფასებზე. აქ მე ვერ ხედავ რეზერვს, ვერანაირს, მანქანები, სამეურნეო ხარჯები, ბენზინი, კეთილინებონ და იმოძრავონ საზოგადოებრივ ტრანსპორტით, ვისაც არ ჭირდება მაღალმთიან რეგიონებში სიარული და ასე შემდეგ. კეთილინებონ და სატელეფონო ხარჯები თავის საკუთარი ჯიბიდან ანაზღავრონ, თუ ეს არ ჭირდება და ბევრი ესეც საკითხები. აი რეზერვი სად არის და არ ჭირდება კიდე წელიწადში ორჯერ რემონტით ჩატარება. აი აქ არის რეზერვები და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მთავრობა ამას გააკეთებს.
NDI საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების პოლიტიკურ ნაწილს აქვეყნებს. გამოკითხული ამომრჩევლის 45% ამბობს, რომ მის შეხედულებებთან ახლოს არც ერთი პოლიტიკური პარტია დგას. თუმცა ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს 20% მხარს ქართულ ოცნებას დაუჭერდა. 9% ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, 4% კი ევროპულ საქართველოსა და პატრიოტთა ალიანსს. კვლევის მიხედვით 78% მიიჩნევს, რომ 20 ივნისის აქციის დაშლისას ხელისუფლებამ გადამეტებული ძალა გამოიყენა. 22% კი ფიქრობს, რომ სათანადო ძალა იყო გამოყენებული. ეკისრება პასუხისმგებლობა 20 ივნისის აქციაზე. გამოკითხულთა 53% ხელისუფლებას ასახელებს, ხოლო 14% ფიქრობს, რომ ყველა თანაბრადაა პასუხისმგებელი. გამოკითხული საჯარო ინსტიტუტების შორის ყველაზე კარგად ეკლესიის საქმიანობას აფასებენ 64%, იუსტიციის სახლებს კი 57% აქვს. პრემიერის, პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარესა და თბილისის მერის რეიტინგში კახა კალაძე ლიდერობს. კვლევა 13-დან 29 ივლისის პერიოდში ჩატარდა. გამოკითხული იყო 2121 პირი. NDI-ის მიერ ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებზე განსხვავებული პოზიციები აქვთ ოპოზიციაში და მმართველ გუნდში. ხელისუფლების ოპონენტები კვლევის შედეგებზე დაყრდნობით ქართული ოცნების არასწორ პოლიტიკაზე საუბრობენ. მმართველი გუნდის წარმომადგენლები კი საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს სკეპტიკურად უყურებენ და არ ენდობიან. 10 ამომრჩევლიდან 8 ქართულ ოცნებას ხმას აღარ მიცემს. ამავე დროს ვხედავთ, რომ ძალიან დიდია იმ ამომრჩევლების რიცხვი, რომლებსაც არ გადაუწყვეტიათ ჯერ რომელ პარტიას დაუჭერენ მხარს შემდეგ არჩევნებში და ეს არის ძალიან ნათელი გზავნილი ოპოზიციური სპექტრისთვის და მათ შორის ჩვენი პარტიისთვის, რომ ჩვენ წინ გველის ძალიან სერიოზული სამუშაო. NDI არ არის ხოლმე საუკეთესო მსაზღვრელი ამ პარტიული მხარდაჭერის, ვინაიდან კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ნახევარი გამოკითხულების რესპონდენტების უბრალოდ არ ამბობს, არ ამხელს მისაძლებს ხმას. ბოლო არჩევნებზე თაწმიდაზე ავიღეთ 37%, მანამდე 11-12% არის ჩვენი მაჩვენებელი არჩევნებზე. ამიტომ 4% ამ შემთხვევაში გვეუბნება ერთ რამეს, რომ ზოგადად კვლევის ჩატარების მეთოდოლოგია არის ცოტა განსხვავებული. კვლევები, რომლებიც ტარდება საქართველოში და საბოლოოდ არჩევნებზე დაფიქსირებული შედეგები, როგორც წესი ერთმანეთს არ ემთხვევა. არის გარკვეული დამთხვევა კონკრეტულ მომენტებში, თუმცა ზოგადი სურათი და ეს საკუთარი ჩვენი ქვეყნის გამოცდილებით შეგვიძლია ერთმნიშვნელოვნად დავადასტუროთ, რომ ამტკიცებს აბსოლუტურად სხვა რაღაცას, რეალურად არჩევნებზე წყდება ის საკითხი, თუ ვინ ვის რეალურად უჭერს ხარს, რა რეიტინგი აქვს მმართველ პარტიას და რა რეიტინგი გააჩნიათ ოპოზიციას. პარლამენტის სახალხო დამცველის ანგარიშს განიხილავს. დოკუმენტი 2018 წელს საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობას ასახავს, თუმცა ომბუდსმენმა კანონმდებლებს 2019 წელს განვითარებულ პროცესებსაც მიმართა სიტყვით. მათ შორის ნინო ლომჯარიამ ყურადღება 20 ივნისის აქციის დაშლაზე გაამახვილა. ასევე განსაკუთრებით გამოიყო მაჩალიკაშვილის საქმე, არასრულწლოვნების მკვლელობის გამოძიება და ზვიად გამსახურდია საქმე. ომბუდსმენის ანგარიში ტრადიციულად მოიცავს სხვადასხვა პრობლემურ მიმართულებასაც. გარდა ამისა, ნინო ლომჯარია ამბობს, რომ მას არ აქვს ცდომა მიმდინარე გამოძიების მასალებზე, შესაბამისად მოკლებულია შესაძლებლობას შეაფასოს მათი მიმდინარეობის ხარისხი. ნინო ლომჯარია პარლამენტს საკანონმდებლო ცვლილებების გატარებისკენ მოუწოდებს, რომელიც ახალხო დამცველს მიმდინარე გამოძიების მასალებზე წვდომის საშუალებას მისცემს. თეონა მანაგაძე მუშაობს პარლამენტში, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ განხილვის დეტალებით. თეონა, რა ეტაპზეა ომბუდსმენის ანგარიშის განხილვა? ამ წუთებში სახალხო დამცველის ანგარიშთან დაკავშირებით მიმდინარეობს პოლიტიკური დებატები. ნინო ლომჯარიამ უკვე უპასუხა კანონმდებელთა კითხვებს, რაც შეეხება თავად ამ კითხვების არც დეპუტატები დაინტერესდნენ, რას ფიქრობს ნინო ლომჯარია პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე გიორგი გახარიას არჩევასთან დაკავშირებით, როგორი პოზიცია აქვს მას პრეზიდენტის მიერ გამოცემულ შეწყალების ბოლო აქტთან მიმართებაში და ასევე კანონმდებლები დაინტერესდნენ, რა პოზიცია აქვს ნინო ლომჯარიას სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ნინო ლომჯარიამ დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან თავი შეიკავა პოლიტიკური განაცხადის შეფასებისაგან საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც ცოტა ხნის წინ განხორციელდა მთავრობაში, თუმცა მან პრეზიდენტთან მიმართებაში თქვა, რომ სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული განმარტებები შეწყალების აქტთან დაკავშირებით იყო არასაკმარისი და სალომე ზურაბიშვილმა უნდა წარადგინოს დამატებითი არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროცესი გაიარა მის მიერ გამოცებულმა შეწყალების ბოლო აქტმა.
მთავარი არქიტექტორი ამ დაშლისა ბუნებრივია იყო გიორგი გახარია, მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრი, ხოლო დღეს ის გვევლინება პრემიერ-მინისტრად, იმიტომ რომ ასე გადაწყვიტა ბიძინა ივანიშვილმა. რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ აღნიშნული? მე პოლიტიკურ შეფასებებში არ შევალ, თუმცა 22 ივნისის მოვლენების გათვალისწინებით ვიტყვი, რომ დღეს გვაქვს ისეთი მდგომარეობა, როდესაც ნამდვილად შინაგან საქმეთა მინისტრი, რომლის ყოფილი თანამშრომლების მიერ ჩადენილ სავარაუდო სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს სწავლობს პროკურატურა, არის დღეს პრემიერ-მინისტრი. მეორეს მხრივ ყავს გენერალური პროკურორი, რომელიც იღებს მონაწილეობას სასამართლო უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების კონკურსში. ეს გარემოებები მე მიჩნევს ინტერესთა კონფლიქტის განცდას და რა თქმა უნდა უფრო ალბათ მეტი არის რისკები იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია პროკურატურა არ იყოს ძალიან მკაცრი ან ობიექტური ამ საქმის გამოძიების დროს. პირადად ბიძინა ივანიშვილის მიერ საქართველოს პრეზიდენტად ხელდასმული სალომე ზურაბიშვილი არის გახვეული სკანდალში, რომელიც უკავშირდება მძიმე დავნაშავეების გათავისუფლებას. თუ გამოძიება დაადგენს არამართლზომიერ ქმედებას ამ შეწყალების საქმეში, სწორი იქნება თუ არა, რომ ეს საქმე გახდეს იმპიჩმენტის პროცედურის დაწყების საფუძველი. თუ არ გვექნება ალბათ ჩვენ მეტი ინფორმაცია და პრეზიდენტი არ წარმოადგენს უფრო მეტ ინფორმაციას, რა არგუმენტაციას და რა ეყრდნობოდა და რა პროცესი გაიარა მან ამ გადაწყვეტილების მისაღებად, მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ეს უნდა გახდეს გამოძიების დაწყების საფუძველი. იქნებ თქვენ მთლიანობაში შეაფასოთ იუსტიციის საბჭოში განვითარებული პროცესები, ისაუბროთ თქვენ დაკვირვებაზეც და მათ შორის შემდგომ გასაუბრების და საბოლოო 20 კაციანი სიის შედგენის მართლაც მიკერძოებულ და სუბიექტურ პროცესზე. თქვენი შეფასება იქნებოდა საინტერესო უკვე ამ შემთხვევაში არა იუსტიციის საბჭოს, არამედ საქართველოს პარლამენტში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ეს პროცესი იყოს გამჭვირვალე. ისე იყო ხმები განაწილებული, რომ მხოლოდ 20 კანდიდატმა მიიღო გამსვლელი ხმა. და დანარჩენი კანდიდატების მიმართ ხმები იყო იმდაგვარად გადანაწილებული, რომ იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი უმცირესობაში მყოფი წევრები საბჭოში მისცემდნენ იმ 20 კანდიდატურის გარდა სხვა კანდიდატებს ხმას, ეს ხმა, ანუ ის დამატებით უნდა 3 ხმაც არ იქნებოდა საკმარისი იმისთვის, რომ უმცირესობის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატიც მოხვედრილი იყო. მიუთო საუბრობს იმაზე, რომ წარმოდგენილ 20 კანდიდატში მოხვდა მხოლოდ 15 საუკეთესო შედეგის მქონე კანდიდატი შეფასებების მიხედვით და ამასთან დაკავშირებით სვამს კითხვას, თუმცა მე დამატებით ამას დავამატებდი ჩვენ დაკვირვებას, რომ თulit რომ შეფასების სისტემაც, ანუ დაწერილი ქულებიც ნამდვილად ვერ უძლებს კრიტიკას. პოლიტიკური დებატების დასრულების შემდეგ დღის ბოლოს კანონმდებლები მიიღებენ დადგენილების პროექტს, სადაც სახალხო დამცველის მიერ გაცემული რეკომენდაციების 84% არის ასახული. მადლობა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში თეონა მანაგაძე გვერდებოდა. საქალაქო სასამართლო მირაკლი ოქრუაშვილი და 21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ბრალდებული კიდევ 2 პირი პატიმრობაში დატოვა. გადაწყვეტილებით მოსამართლემ არ გაითვალისწინა გირაოს გამოყენებაზე ადვოკატების შუამდგომლობა. ოქრუაშვილის მხარე 500.000 ლარიან გირაოსა და თავდებობის საკითხს აყენებდა. თავად ირაკლი ოქრუაშვილი დღევანდელ პროცესს არ დასწრებია. პარტია გამარჯვებული საქართველოს ლიდერი პროტესტის შეწყვეტას არ გეგმავს, ვიდრე მის წინააღმდეგ არ შეიცვლება აღკვეთის ღონისძიების სახე. დღევანდელმა სამართლო პროცესმა კვლავ საპროტესტო აქციის ფონზე ჩაიარა. კახეთში აქტიურ ფაზაშია რეგიონის მასშტაბით მოსახლეობის განყურძენს 70-ზე მეტი საწარმო შეისყიდის. ყურძენს სახელმწიფოსგან აღებული კრედიტით შეფესე აკურაუც და 3 სხვადასხვა ლოკაციაზე იბარებს. მთველის საკოორდინაციო შტაბის მონაცემებით რეგიონში უკვე გადამუშავებულია 80,000 ტონამდე ყურძენი. ღვინის ქარხნებთან კი ყურძნით დატვირთული მანქანების რიგებია. უკმაყოფილო მევენახეები ამბობენ, რომ საათობით ზოგჯერ კი რიგში დგომა დილამდე უწევთ. როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო ღვინის კომპანიები გვიან იწყებენ მუშაობას, ზოგჯერ კი ყურძნის გადამუშავების პროცესის შეჩერება ტექნიკური მიზეზების გამო ხდება, აცხადებენ ისინი. მევენახეები წელს რთველის მთავარ პრობლემად ყურძნის დაბალ ფასს ასახელებენ, მათგან განსხვავებული მოსაზრება აქვთ თავად ღვინის მწარმოებელ კომპანიებს. რთველის საკოორდინაციო შტაბში ღვინის ქარხნებთან რიგები რთველის აქტიურ ფაზაში ნორმალურად მიაჩნიათ და იქ აცხადებენ, რომ რთველი პიკს მიმდინარე კვირის ბოლოს მიაღწევს, შემდეგ კი ვითარება შედარებით დარეგულირდება. რთველის მიმდინარეობაზე დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრმაც ილაპარაკა. მანამდე კი მთავრობის სხდომაზე პრემიერმა მოსავლის სრულად დაბინავების დავალება გასცა.
განათლების მინისტრმა ქუთაისში საერთაშორისო უნივერსიტეტის მშენებლობის პროცესი ფონდ ქარდუს ხელმძღვანელობასთან უნივერსიტეტის რექტორთან და გერმანელ მეცნიერებთან ერთად დაათვალიერა. პროექტის პირველ ფაზაში 170,000 კვადრატული მეტრის ფართის შენობა ნაგებობა უნდა აშენდეს. ისინი სამ სასწავლო კორპუსს, სამ სტუდენტურ საცხოვრებელს, ცენტრალურ ბიბლიოთეკასა და სასადილო შენობას მოიცავს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მოდელი მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით შემუშავდა. უნივერსიტეტის სტუდენტების პირველი ნაკადის მისაღებად მზად 2020 წლის სექტემბერში უნდა იყოს. ფონდი ქართულ პროექტს სრულად აფინანსებს, მისი საერთო ღირებულება 1 მილიარდი ევროა. მართლაც უნიკალური პროექტია, 1 მილიარდი ევროს ინვესტიცია ხორციელდება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. თქვენ უკვე ხედავთ, რომ პირველი ეტაპი სრულდება, პარალელურად მუშავდება სასწავლო პროგრამა, რომელშიც ჩართულია მსოფლიოში წამყვანი მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის თანამშრომლები და ეს ორი პროცესი დღეს ხედავთ, რომ მშენებლობა უკვე პირველი ეტაპი სრულდება, პარალელურად პროგრამებზე მუშაობას დასრულდება და სექტემბერში უკვე ველოდებით პირველ სტუდენტებს. ქუთაისის უნივერსიტეტი სახელმწიფო უნივერსიტეტია, ქართუს პროექტი სრულად ქველმოქმედებას გულისხმობს და მთელი ინფრასტრუქტურა რაც შეიქმნება აქ ადგილზე, რა თქმა უნდა, გადაეცემა სახელმწიფოს. შესაბამისად მასზე გავრცელდება ზოგადი წესები და რეგულაციები, რაც ეხება სახელმწიფო უნივერსიტეტებს საფასური, ზუსტად იგი ანალოგიური იქნება. პარალელურ რეჟიმში ქართუ მუშაობს დამატებით დაფინანსებებზე და ვფიქრობ იქნება ქართულ სტიპენდიები გათვალისწინებული. საქართველოს ხელისუფლებამ ტერორიზმში ბრალდებული რამზან ახიადოვი რუსეთის ფედერაციას გადასცა. განცხადება ამის შესახებ დღეს იუსტიციის მინისტრმა გააკეთა. თეატრულოკიანის განმარტებით პროცესი საერთაშორისო სტანდარტების დაცვით განხორციელდა. მისივე ინფორმაციით, რამზან ახიადოვი ბრალდებულია ტერორისტულ დანაშაულში, მათ შორის ისლამური სახელმწიფოს ინტერესებისთვის, ხალხის მობილიზებასა და ბრძოლის ეპიზოდებში. სპეციალურ ბრიფინგზე დღეს პარტია ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ელენე ხოშტარიამ ხელისუფლებისგან მოითხოვა რამზან ახიადოვი რუსეთისთვის არ გადაეცათ. მისივე განცხადებით ის საპატრულო პოლიციამ არასწორი პარკირების გამო შეაჩერა, გადამოწმების შემდეგ კი დააკავა. ხოშტარია მიიჩნევს, რომ დაკავებულის ექსტრადიცია დაუშვებელი იყო. დაკავებული რუსეთის მოქალაქე ეროვნებით ჩეჩენი პირია. ეთნიკურად ჩეჩენი რუსეთის მოქალაქე, რომელიც იძებნება რუსეთის მხრიდან, რამზან ახიადოვი, იყო დაკავებული ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან და ჩვენმა სახელმწიფომ, მათ შორის სამმა ინსტანციამ სასამართლოსი მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის გადასცენ რუსეთს. ეს გადაწყვეტილება არის საგანგაშო, როგორც მორალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენი სახელმწიფო იმისთვის, რომ ასიამოვნოს რუსეთს, წირავს ადამიანს და საფრთხეს უქმნის მის სიცოცხლეს. მოცემული პირის გადაცემა დღესდილით უკვე განხორციელდა. საქმე ეხება ექსტრადიციას. ჩვენ რუსეთის ფედერაციისგან მივიღეთ წერილობითი გარანტიები, მანამ სანამ მიუხედავად ძალიან მძიმე მუხლებისა ექსტრადიციაზე დავთანხმდებოდით, რომ ეს პირი იქნება მოთავსებული ადამიანურ პირობებში სააპატიმროში და მას არ დაემუქრება არავითარი ის პრობლემა, რაც შეიძლება დაკვალიფიცირდეს ჩვენი ან ევროპული კონვენციის რომელიმე მუხლით. კამპანიას სირცხვილიას ორგანიზატორები ხვალინდელ აქციაზე 1 წლიან სამოქმედო გეგმას წარადგენენ. მათი განცხადებით ხვალვე განიხილავენ კონკრეტულ ამოცანებსა და აქტივობებს, რომელთა განხორციელებასაც ისინი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე გეგმავენ. როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ, ისინი მოსახლეობის ჩართულობასა და ინფორმირებულობას მთელი ქვეყნის მასშტაბით გეგმავენ. პროტესტი პრეზიდენტის სასახლესთან ორი აქცია ერთმანეთის პარალელურად გაიმართა. უფლებადამცველი ალექსანდრე კობაიძე საქართველოს პრეზიდენტს მოთხოვნის წერილით მიმართავს. კობაიძე სალომე ზურაბიშვილის გუშინდელ განცხადებას აპროტესტებს, რომლითაც პრეზიდენტმა შეწყალებაზე მორატორიუმის განკარგულება გასცა. ათონელის ქუჩაზე ალეკო ელისაშვილიც მივიდა, მან შეწყალებასთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებები გააპროტესტა. სოციალურად დაუცველი მოქალაქეები, პენსიონერები, ომისა და თავდაცვის ძალების ვეტერანები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მარტოხელა დედები, არასრულწლოვნები და დევნილები ადმინისტრაციული სახდელისგან გათავისუფლებიან. პარლამენტმა იუსტიციის სამინისტროს კანონპროექტი დაამტკიცა, რომელიც აღნიშნული ჯგუფების ადმინისტრაციული სახდელებისგან ერთჯერადად გათავისუფლებას ითვალისწინებს. პროექტი ჯამში 37,350 საქმეს ეხება. მომზადებული დოკუმენტის თანახმად ჩამოიწერება 23,538,178 ლარის ჯარიმა
საურავები. Სახდელისგან ის პირები გათავისუფლებიან, რომლებმაც ადმინისტრაციული სამართალდარღვევა 2019 წლის 15 იანვრამდე ჩაიდინეს. ამნისტია არ ვრცელდება 2018 წლის 10 აპრილამდე დედაქალაქში ავტოტრანსპორტის პარკირების წესის დარღვევაზე დაკისრებულ ჯარიმაზე. ჯარიმისა და საურავების ჩამოწერას აღსრულების ბიუროს 3 თვის ვადაში დაასრულებს. საქართველოში დღეს სამხედრო ავიაციის დღე აღინიშნება. შერეულ საავიაციო ბაზაზე სამხედრო მფრინავებს და ვეტერანებს პროფესიული დღე თავდაცვის მინისტრმა თავდაცვის ძალების მეთაურთან ერთად მიულოცა. ირაკლი ღარიბაშვილმა მფრინავების პროფესიონალიზმსა და პატრიოტიზმს გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ სამხედროებისთვის სოციალური პირობების გაუმჯობესება თავდაცვის უწყების ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. ყურადღება გამახვილდა ავიაციის განვითარების კუთხით მიმდინარე პროექტებზე. დღესვე სამხედრო ავიაციის პირად შემადგენლობას გადაეცა ჯილდოები. ღონისძიების ბოლოს თავდაცვის უწყების პირველმა პირებმა სამხედროების შვილებთან ერთად ადგილზე გამოფენილი ტექნიკა დაათვალიერეს. მე მინდა გულითადი მადლობა გადაუხადო ყველა მოქმედ მფრინავს. მსახურები საქართველოს პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ბათუმში საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი EdBlacks 2019 გაიხსნა. ფესტივალი წელს დაარსებიდან 5 წლის იუბილეს აღნიშნავს. ფესტივალის ფარგლებში მარკეტინგითა და რეკლამით დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ დაესწრონ საერთაშორისო დონის სემინარებს, ვორქშოპებს, მიიღონ უახლესი ინფორმაცია რეკლამის ინდუსტრიაში არსებული ტენდენციების შესახებ. გაიფართოვონ პროფესიული წრე, გაიცნონ ამ სფეროში მოღვაწე პროფესიონალების. ამ დღიანი სარეკლამო ფესტივალი 21 სექტემბერს დაჯილდოების ცერემონიით დაიხურება. ჩვენი სტუმრები მოისმენენ სემინარებს, დაესწრებიან ვორქშოპებს და ყველაზე მნიშვნელოვანი კულმინაცია ფესტივალის არის დაჯილდოების ცერემონია, სადაც გამარჯვებული სააგენტოები მიიღებენ პრიზებს 11 სხვადასხვა კატეგორიაში. ჟიურის წევრებმა ცოტა ხნის წინ დაასრულეს მუშაობა, თუმცა ჯერ შედეგები ცნობილი არ არის. ძალიან გულშემატკივრად ბუნებრივია ქართულ სააგენტოებს. დროა გავიგოთ, რა თემებზე იქნება საუბარი გადაცემაში ბიზნეს პარტნიორი ამას მისი წამყვანი ნიკა მუკბანიანი გვეტყვის. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა დღეს ეროვნული ვალუტა და ბიზნესზე მისი გავლენაა. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტისგან გავიგებთ, რა მოლოდინი აქვს ლარის კურსთან დაკავშირებით და ზოგადად რა ჭირს ეროვნულ ვალუტას. ასევე, როგორც იცით, რამდენიმე დღის წინ გაიმართა შეხვედრა ცენტრალური ბანკის წარმომადგენლებსა და კერძო სექტორს შორის, სადაც ბიზნესმა საბანკო რეგულაციების შერბილება მოითხოვა და შევესწრებით ამაზეც გავიგოთ ცენტრალური ბანკის პოზიცია. წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა გეოლდებათ, ასე რომ დარჩით საქართველოს პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობა ნიკა, წარმატებულ ეთერს გისურვებ. ახალი ამბების სურდო თარგმანს ქსენია მოსიკაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლეს ვრცლად და 7-ზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე. მომეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებული აქვს. მადლობთ რომ გვიყურებთ.